ვახსოვს 6 თუ 7 წლის ვიყავი, დედამ წამიყვანა ექიმთან და მეცვა ეს შავი კაბა თეთრი ყვავილებით. და ეს კაბა იყო დედაჩემი შექმნილი. და როდესაც ექიმთან შავედით, ექიმს ძალიან მოეწონა ეს ჩემი კაბა, შემიქო და ეს დაიწყო ანკეტის შევსება, უცებ თავი ამოწია და იკითხა, უი, დევნილები ხართ? სულ არ გეტყობათ, რომ დევნილები ხართ. და ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა დავფიქრდი, რას ნიშნავს საერთოდ სიტყვა დევნილი და როგორ უნდა მეტყობოდეს, რომ დევნილი ვარ, რითი განსხვავდები სხვა დანარჩენისგან. შემდგომ პერიოდში ეს მართალია ეს კაბა შევიძულეს, რო ვთქვა და გვერდზე გადავდე, მიუხედავად იმისა, რომ ოდესღაც ძალიან მიყვარდა, იმიტომ რომ მქონდა ისეთი თავეჭილება, რომ თუ ამ კაბას ჩავიცვამ და აუცილებლად დამისვამდნენ შეკითხვას, ხარ თუ არა დევნილი. და მე ამ შეკითხვაზე პასუხი არ მექნებოდა. და შემდგომ პერიოდში, როცა არც ეს კაბა აღარ მქონდა და საერთოდ ვერ იდებოდი ამ თემას, კიდევ თუ მოხდებოდა ისე, რომ აღმოჩნდებოდა ისეთ სიტუაციებში, სადაც ჩემი წარმომავლობა უნდა მეხსენებინა, შემხვედრი კითხვა ყოველთვის მოდიოდა, უი, შენ დევნილი ხარ? დასაზუსტებლად. რაღაც პერიოდის შემდეგ მოხდა ისე, რომ დავიწყე ამ ჩემი იდენტობის ამ ნაწილისგან დისტანცირება, იმიტომ რომ როდესაც შენ ხარ წარმატებული, ცდილობ რომ იყო კარგი სტუდენტი, კარიერაში რაღაც წარმატებას მიაღწიო და ზოგადად იყო კარგი მოქალაქე, მაგრამ შენი გამსაზღვრელი არის ერთი სიტყვა დევნილი, რომელიც საერთოდ ყველაფერ დანარჩენს ფარავს. ფაქტიურად გიჩნდება ისეთი განცდა, რომ რაღაცნაირად უნდა მოშორდი ამ სიტუაციას, რაღაცნაირად უნდა დროებით მაინც დაივიწყო, რომ ხარ დევნილი, რომ შეძლო შენი თავის ესე რომ ვთქვათ წარმოჩენა. სიტყვა თვითონ დევნილი და ეს იდენტობის ეს ნაწილი ვერ იქნება ვერანაირად პოზიტიური მნიშვნელობის, იმიტომ რომ დევნილი თავისთავად ნიშნავს სევდიან ისტორიებს, რაღაც ცუდ გამოცდილებას და ასე შემდეგ, მაგრამ ის რომ საქართველოში დევნილს სხვა რეალობა უკავშირდება და ძირითადად განსაზღვრავს ეს რო ვთქვათ პარაზიტებს, რომლებიც სხვადასხვა ქონებას იტაცებენ, არიან ყოველად უპასუხისმგებლობი და ასე რომ ვთქვათ, სოციალური ბანდიტიზმის დაკავებულ ადამიანებს უფრო მეტად აღნიშნავს, ვიდრე რამე სხვა პირად ისტორიებს ან ადამიანურ ისტორიებს, რომლის მიუხედავად სხვა ხალხი დგას. ზუსტად ეს განსაზღვრავს იმას, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უჩნდება იმის განცდა, რომ დროებით მაინც უნდა მოშორდნენ ამ იდენტობის ამ ნაწილს, რომ შეძლონ იქამდე მიიღწევა, სანამ რაღაც ხმა ძალა ექნება მათ ხმას და შემდეგ უკვე ასე ამაყაც თქვა, რომ კი, მე დევნილი ვარ, მე აფხაზეთიდან ვარ და ძალიან ვამაყობ ამ ყველაფრით. ხო, ძალიან საინტერესოა, რომ რეალურად მე სანამ რაღაც ჩავერთე უკვე ორგანიზაციებში მოვისმინე რაღაც და უფრო კონკრეტულად ესე აქტიური დევნილი ახალგაზრდებისგან ამბები, ესეთი განცდა მქონდა, რომ საკმაოდ კარგად წარმოდგენილი ჯგუფი არის დევნილები საჯარო სივრცეში და წესით უხილავები არ არიან, არანაირი პრობლემა მათ არ უნდა ქონდეთ, მათ შორის არც იდენტობის კრიზისთან დაკავშირებით. თუმცა შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ეს დეტალი გავიგე და მე თვითონაც დავაკვირდი საზოგადოებაში რა მესიჯები მოდის დევნილებთან დაკავშირებით და ანუ ერთის მხრივ ეს არის ხოლმე, რომ რაღაც ნეგატივი ბრალდებები მათ მიმართ, რომ მაგალითად აფხაზეთში რატომ არავინ არ ლაპარაკობდა ქართულად საჯარო სივრცეში, მაშინ როცა შეიძლება კი არა და ძალიან მრავალეროვანი კუთხე იყო და ყველანაირი ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები იქ ცხოვრობდნენ და ხა ყველას ქართული ვერ ეცოდინებოდა და ვერ ილაპარაკებდა. მეორე მხრივ ეს მესმის, რომ რაღაც ბრალდებები არის და მეორე კატეგორია ხალხის კიდე ამბობს, რომ მე არანაირი პრობლემა დევნილებთან არ მაქვს, არც ჩემ გარშემო მეგობრებს არავინ ზემოდან არავის არ უყურებს და რა გააჭირეთ საქმე, რატომ თვლით ამას პრობლემად. მე მგონია, რომ ეს პრობლემები შეიძლება მოგვარებულიყო რაღაც განსხვავებული მიდგომებით, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საერთოდ კონფლიქტის თემა, გაყინული კონფლიქტის თემა, კონფლიქტების თემა, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, არ არის პრიორიტეტი და ათეულშიც კი არ შედის პრიორიტეტების და წლების განმავლობაში ხდება ამ თემების გადაჭქმალვა, თავისთავად არის მიბმული დევნილთა საკითხი ამ თემასთან, კონფლიქტებთან და შესაბამისად, ანუ ადრე თუ გვიან ყველა დევნილი, ვინცაც შეხება აქვს, უსვამს თავის შეკითხვას
სად არის ამ საზოგადოებაში ჩემი ადგილი. იმიტომ რომ თუ საზოგადოებას არ აუხსნი, ვინ არიან ეს ადამიანები, საიდან ანუ ფაქტიური ცოდნაც კი არ გააჩნიათ, არა ის რომ კონფლიქტების შესახებ ნაკლები იციან საზოგადოებაში, არამედ ისიც კი არ იციან, ვინ არიან დევნილები, იციან რომ აფხაზეთიდან არიან, მაგრამ პირადად ჩემთვის ძალიან ბევრჯერ უთხოვეთ რომ მე საუბრა მათთან აფხაზურად, ან აუცილებლად თვლიან რომ უნდა ვიყო მეგრელი, იმიტომ რომ აფხაზეთიდან ვარ. ანუ ფაქტიური ცოდნაც კი არ გააჩნიათ, ეს კუთხე რას წარმოადგენს და სახელმწიფოს არც ერთ ხელისუფლებას არასოდეს არაფერი არ გაუკეთებია მისთვის რომ ხალხისთვის აეხსნა, განემარტა, ერთგვარი წარმოდგენა რომ მიეცა, ვინ არიან ეს ადამიანები. ანუ ამ წუთას საზოგადოებაში ორი რადიკალური შეხედულება არსებობს, რომელიც იდენტობის კრიზისს განაპირობებს კონფლიქტ დაზარალებული დევნილი მოსახლეობისთვის და ეს პირველი მიდგომა არის რომ დევნილები არიან ადამიანები, რომლებმაც სხვის ხარჯზე, ძირითადად სახელმწიფო ქონების ხარჯზე იშოვეს ფული, გამდიდრდნენ და შემდეგ ეხლა კარგი ცხოვრებით ცხოვრობენ და ეს შეხედულება განაპირობებს იმ მიდგომას, რომ ჩემ ქვეყანაში მე თვითონ ვარ დევნილი და ესენი რანაირად არიან დევნილები და მეორე მიდგომა, რომელიც ასოცირებული არის რაღაც დაჩაჩანაკებულ ადამიანებთან, რომლებიც ცხოვრობენ საერთო საცხოვრებელში და სხვა სახელმწიფო დაწესებულებებში, რომლებიც ვერ მოახდენენ საკუთარი თავის რეალიზება და გარკვეულ ესე რომ ვთქვათ, შეფარულ სიძულვილს იმსახურებენ საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ არ შემდგარი ადამიანები არიან. არანაირი შუალედური რაღაც შეხედულება ამ ადამიანებზე არ არსებობს. აი დევნილიც ისევე როგორც ყველა სხვა დანარჩენი ადამიანი, რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვანაირი და სხვადასხვანაირად აღიქვამს თავის იდენტობას, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია. ხა მე მაგალითად ვიცნობ ისე დევნილ უკვე მეორე თაობაში, ანუ ჩვენ სტოლა ახალგაზრდებს, რომლებიც არ არიან, ანუ ვერ გრძნობენ თავს იმდენად დევნილად, იმდენად მათთვის ეს იდენტობა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი. ისინი როგორც წესი ცხოვრობენ არა ესე ვთქვათ კომპაქტურ დასახლებებში, არამედ ზოგადად ანუ ისე დიდ უბანში, სადაც სხვა ხალხი ცხოვრობს, უმრავლესად არადევნილი. არიან დევნილები, რომლებიც უბრალოდ სხვებთან ერთად ესე ცხოვრებით ერიდებიან თავიანთ პრობლემებზე და თავიანთ წარსულზე, ომზე საუბარს და ესეც გასაგებია ხა თავისი ტრავმიდან გამომდინარე ეს რთულია ამის გახსენება, როცა ყველაფერს კარგავ და მით უმეტეს ომს და ძალადობას რო უყურებ და იმის გახსენება ყოველ ჯერზე, მაგრამ ესეც ამის შედეგია, რომ ჩვენ ადამიანებმა სხვებმა ეს არ ვიცით, მათი პრობლემები, მათი საჭიროებები, მათი იდენტობა რა არის, იმიტომ რომ ერთია ტელევიზორში რაღაცას რო უყურებ და მეორეა რომ მეზობელი ყავს, რომელიც ცდილობს რომ ეს ყველაფერი დაიხშოს, დამალოს ერთგვარად. დავეთანხმები იმაში, რომ ამ საკითხს ააკლია ღიაობა, ჩვენ ქართული საზოგადოება ზოგადად არც სხვებზე უკეთესი ვარ და არც უარესი, მაგრამ გვიყვარს ეს ტაბუირებული თემები, ეს ტაბუს დადება გარკვეულ იმ საკითხებზე, რომელზეც საუბარი არ გვინდა. და იმდენად ბევრი არის ეს ტაბუ და იმდენად საჭირო თემები არის ტაბუირებული, რომ ვერიდებით ამ საკითხის ყველანაირად განხილვას და ზუსტად ეს ტაბუები იწვევს ხოლმე ზოგადად კრიზისებს, ესე მგონია. ღიაობა ამ შემთხვევაში მგონია რომ ისე თუ სადმე ღიაობა ხდებოდა ამ თემების ზოგადად ფართოპლანით განხილვა, ისე მგონია რომ არასამთავრობო ორგანიზაციებში, მათ შორის ბერქოფის ფონდშიც, სადაც ანუ არა ის რომ დაუშვათ ერთი რაკურსით შეხედო ამ საკითხს, არამედ გადაიაზრო რაღაცა, ანუ ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ ხოლმე იმაზე, რომ გვინდა კონფლიქტის მოგვარება, მაგრამ როგორ ვაპირებთ კონფლიქტის მოგვარებას, თუ მოლაპარაკების მაგიდასთან დიალოგზე ჯდება ადამიანი, რომელიც არ არის ჯანსაღი საზოგადოებიდან. საზოგადოების გაჯანსაღება შეიძლება მარტო იმ შემთხვევაში, თუ ამ ყველა თემას მოხსნით ტაბუს, ღიად ვისაუბრებთ, თუნდაც ტრამბულ თემებზე. ტრამვა რო გადაიხარშოს, უნდა იყოს ღია, უნდა იყოს ნასაუბრები, უნდა იყოს გადახარშული და შესაბამისად, თუ ეს ტაბუირებული თემა დარჩება ტაბუთ, ეს თემა არასოდეს არ გადაიხარშება.